საქართველოს კონსტიტუციის 20 წლის სამსახველი კრებულის პრეზენტაცია თბილისში. კრებულში გაერთიანებულია კონსტიტუციის შესახებ აკადემიური სტატიები. ღონისძიება საქართველოს კონსტიტუციასთან დაკავშირებული დოკუმენტური ფილმით გაიხსნა. კრებულის გამოცემა ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს დახმარებით გახდა შესაძლებელი. პრეზენტაციას აღმასრულებელი საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლების, საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და კონსტიტუციონალისტები დაესწრნენ. ჩვენ გვინდოდა რომ ფრუსიღმისეული ანალიზი მომხდარიყო არა მხოლოდ კონსტიტუციის ტექსტის, რომელმაც რა თქმა უნდა ამ წლების მანძილზე ცვლილებაც განიცადა არაერთხელ, არამედ იმისა თუ როგორი კონსტიტუციური წესრიგი შეიქმნა საქართველოში, განაპირობა თუ არა მან ხელისუფლების დანაწილება, ბალანსი ძალაუფლებისა, ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დაცვა. თავისი მნიშვნელოვანი წვლილი 20 წლის განმავლობაში შეიტანა ასევე საკონსტიტუციო სამართლო, რომელიც სწორედ ამ კონსტიტუციის საფუძველზე შეიქმნა, რომ ჩვენი კონსტიტუციური უფლებების გამოყენების პრაქტიკაში უკვე სწავლა დაიწყეთ, იმიტომ რომ ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია, ინდივიდი პერსონები, პოლიტიკური პარტიები, აქტიური მოქალაქეები იყენებენ უფრო მეტად და მეტად საკონსტიტუციო სამართლოს თავიანთი კონსტიტუციური უფლებების დასაცავად. იყო დრო, როდესაც კონსტიტუცია ინტერესებდა ძალიან ვიწრო წრე სპეციალისტების, დღეს კონსტიტუციის დებულებები აინტერესებს ყველა პოლიტიკოს, ყველა საჯარო მოხელეს. ეს ძალიან კარგია, გადაიდგა სერიოზული ნაბიჯები კონსტიტუციური ფუნდამენტის შესაქმნელად. თავად კონსტიტუციას ბევრი დახვეწა ჭირდება.